ამ ბოლო ჟამს ისე მომრავლდა ეს ვიდეოები რაღაც ვიღაც გაურკვეველი, ვითომ მამავები გაურკვეველი, ვითომ მონასტრიდან გამოდიან გაღიმებული სახეებით მდელოზე, სადაც კრავი და ლომი ერთად ძოვს და რაღაცეები და რაღაცებს გმოძღურავენ და მერე გეუბნებიან დაწერეთ ამინ, კიდე რაღაც გაოცებული რაღაც ღმერთო მაპატიე, მაგრამ ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ხატზე მართლმადიდებლური ხატია აღებული და რაღაც ღმერთმა თუ დაგეხმარა დაწერეთ ამინ, დაგეხმარათ, დაწერე ამინ და რაღაც არაგრამატიკული, არაქართული ვინ აკეთებს ამეებს და უკვე ეხე მასი ავტორით ვერ მიხვდები რა ადამიანი. ეშმაკი ისეა გამძვინვარებული. საქართველოში დაილია ნამდვილი მამამავები, მქადაგებელი მამავები, რომ იმათ უსმინოთ. რა ლაიქ დაწერე და კომენტარი დაწერე ეშმაკს ნუ უსმენთ ხალხო, ეს AI-ის მიერ გაკეთებული ვიდეოები პაკისტანელების, ინდუსების, იეღოველების, რავი, ვისი აღარ. ჯანდაბა და მაიმუნობა რა და ნამდვილ მამავებს უსმინეთ რა მქადაგებლებს და ამ ინტერნეტის YouTube-ის ვიღაც იმე ფეიქ AI მამავებს და იმებს ნუ უსმენთ რა..